როცა გაიზრდება აუცილებლად პოლიციელი გამოვა და ყველა დამნაშავეს დაიჭერს. მანამდე კი ქვეყნების დედაქალაქებს სწავლობს და იმ ადგილებს, სადაც შეიძლება ეს დამნაშავეები მიიმალონ. მაშასე შევეგებოთ პატარა გეოგრაფიის შაკო იმნაიშვილი. მოდი შაკო. აჰ, რაკაცი მოვიდა. გავარდიო. როგორ ახარ? კარგად. დასკოპნი. აბა, როგორ მოგწონს ჩვენი ციხელი დივანი? კარგად. რამდენი წლის ხარ ბიჭო? 5-ის. 5 წლის ხარ, სკოლაში არ დადიხარ ჯერ და უკვე ამდენი რამე იცი? აჰა. ბაღში დადიხარ? ხო. რა მაგარი ხარე. და საიდან ხარ შენ? მე? ხო, აი დედაქალაქები ვიციო და შენ თვითონ საიდან ახარ? მე თვითონ საიდან ვარ? ხო. ბოდბიდან. ბოდბელი ხარ? ხო. რომელი ბოდბიდან? რავია. ბოდბის ხევიდან თუ ბოდბიდან? ზემო ბოდბიდან. ზემო ბოდბიდან. ზემო ბოდბელი ხარ ესე იგი. ხო. ძალიან კაი. საქართველოს მხარეები იცი კარგად. კი. და ვინ გასწავლა? პაპიკო. პაპიკო? აი დაგიჯდა და გამეცადინა? ხო. შენს მოგწონს გიხარია, როცა პაპიკო გასწავლის? აქ არის პაპა. არა, ბოდბეში. ბოდბეშია პაპა? ხო. მოვიკითხოთ აქედან. პაპი მოგიკითხავ თქო უთხარი. ხო. პაპი მოგიკითხავ. ხო კი არა, მოგიკითხავ თქო უთხარი. პაპა, ახლა დაუქნია, მიდი. საქართველოში სადახარ გარდა კახეთისა ნამყოფი? ა ნუ ქიზიყის ბოდიში და აყო. საბერძნეთში. თურქეთში. რა ასლაპარაკო, ბიჭო? ველგან არ ნამყოფი. ველგან არის ნამყოფი. საქართველოში ყველგან. ხო. დაკპატიჟეს ათენში? არა, ვიყავი უბრალოდ. უბრალოდ წაგიყვანა დედამ? 15 წელი ვიყავ. 100 წელი ვიყავ. ა, იქ იყავი 100 წელი. ხო. ხო, ანუ შენ ახლა სოკრატეს და მაგათ იცნობ ხო უყელას? პლატონი, რამე, ამბავი. ალექსანდრე დიდი, უყელანი იცი ხო უკვე? ხო. რა მაგარი ხარ? ხო. კიდე სად იყავი? მე? ხო. ყველგან. სადა? პაკისტანში ხარ ნამყოფი? არა, არც მე. რატან არა. იცი პაკისტანის დედაქალაქი რო? კი, ისლამაბადი. ხო, ნამყოფი არის, მაგრამ იცის. ინდოეთის მითხარი იქვია? დელი. დელი? ხო. უი, ეგ რომელი დელია? აბა დელი დელია. დელიში ან? უმორი დავდე. დელიში ანუ დელი. მოდი აბა ევროპაში გადავინაცოთ ეხა. აჰა. რამდენიმე დედაქალაქს კითხავ და შენ პასუხი გამეცი. გაი. გათხარ? ხო. გავაოცოთ შენი მაყურებელი. კი. პოლონეთის დედაქალაქია? ვარშავა. ვარშავა რაღაც. ვაუნდა, ბრავო. გერმანიის? ბერლინი. ო, ადრე ბერლინი იყო და ეხა ისა ბონი იყო და ეხა ბერლინია. არა, ეს რა ქვია, შვეიცარია. არის ბერნი. ბერნი, ხო? ხო. კი ბატონო. მაყურებელი და მე ვინმე, რა მე დამეხმარეთ? შვედეთი. შვედეთი. სტოკჰოლმი. სტოკჰოლმი. აი ეს მოგიხდება თქვენ. ყველა თქვენ გამოიშოთ კიდე. იტალია. იტალიის დედაქალაქია? რომი. რომი. კიდე. რამე, რამე კიდე. ესპანეთი. მადრიდი. კი ბატონო, მადრიდი, ოჩა. ისლანდია. ისლანდია. რეიკიავიკი. ოჩა! ბრავო. კიდე გაქვთ რამე ვერსიები? აი, ევროპული ქვეყნები გაიხსენეთ რამელიმე. ბელგია. ბელგია გაიხსენეთ. ბრიუსელი. ბრიუსელი, საფრანგეთი. პარიზი. ოჩა! რუმინეთი იცი? ბუქარესტი. ბულგარეთი. სოფია. ოჩა, ეგრე. კიდე რა, კიდე რა გამახსენდება? სლოვენია. ბრატისლავა. ა, ლუბლიანა არის. არა, მაკუჩაზე ვარ ზუსტად ჩვენ. და სერბეთის? ბელგრადი. ჰოლანდია. ჰოლანდია? ხო. ამსტერდამი. ოჩა! ეი, დავაგავია. ეხა მე გავაგზელებ ეხა ურუგვაი. მონტევიდეო. რა ვიდეო, კაცო? მონტევიდეო. და ჩილე? სანტიაგო. ბრაზილია? ბრაზილია თვითონ. კიდე რა? ტაჯიკეთი იცი? აზიაში გადმოვინაცვლე ლათინური ამერიკა. ტაჯიკეთი? ხო. დუშანბე. ვერასოდეს ვერ ვიმახსოვრე, ხო, უზბეკეთი. კირგიზეთი იცი? კი.
სად არის ეგა? ბიშკეკი. იაპონია? ტოკიო. ავსტრალიაში ჩავიდეთ? აბა? ხო. ავსტრალიის დედაქალაქი? კანბერა. სიდნეი არ არის? კანბერა? ისა, ნიბიჯო, ნიკა როგუა? ისა ბოდიში, ნიკა როგუა? მანაგუა. აზერბაიჯანის იცი? ხო. სომხეთისაც იცი? ერევანი. ერევანი. ოჩახ. ერევანი. ყველაფერი. უკრაინაც იცი? კიევი. მოლდოვაც იცი? კიშინოვი. ციგარი ხარ, ცოდნია. რა მაგარია. აუ, პორტუგალია. ლისაბონი. იგელავთ. მონაკო. თვითონ მონაკო. ერთჩაიჭები ვიწერა. ვატიკანი? ვატიკანი. ყველაფერი იცი, ხო? კიდე რა გკითხო? რამეს გკითხავ კიდე? საქართველოს დედაქალაქი? თბილისი. მართალია. იმერეთის? ქუთაისი. ჯიგარი ხარ? აჭარის? ბათუმი. გურიის? თვითონაც არის ცია. გურიის? რომელია? ოზურგეთი. ოზურგეთი. ოზურგეთი მართალი ხარ. სამეგრელოს დედაქალაქია? ზუგდიდი. კახეთის? თელავი. ეგრე. მაგით ამით დავამთავროთ. ხო. რა მაგარია, მადლობა დახმარებისთვის დარბას. მადლობა შენ, ესეთი ყოჩაღი რო ხარ, ბიჭო, 5 წლის ასაკში. ეგრეს ხარკათ რომ გასუხობ, ზართული ამბავია, არ ფიქრობ, ეს ზეპირად როგორ იცი? პაპიკო, რა ქვია პაპას? სოსო. სოსო პაპა, შენ გაიხარე, დიდი მადლობა. ძალიან მაგარი კაცი ხარ. მართლაც რომ გაგვაოცა თავისი ცოდნით ჩვენმა ოქროს ბიჭმა შაკომ. მოდი საჩუქარსაც მოვცე, მე ხარო მოხვედი აქამდე და ხო. ესე გაგვაოცე შენი სიყოჩაღი. ხო და უნდა წავიდე? არა, ზოგინდა იყავი და ხედიც ნახოთ, ხო? ხო. ეს იოიოსოსგან საჩუქარი. შაკო იმნაიშვილსო, ესე თქვის? ფათეშორის ეს არის კორეული კომპანია, კორეის დედაქალაქი იცი? კი, სამხრეთ კორეის. იახ. ეს არის სამხრეთ კორეის. ეს სამხრეთ კორეის არის. სეული. სეული. დამი დამა კონკრეტებინა ძალიან კარგად. ნახე რა მაგარია? მადლობა. უღრმესი მადლობა შენ მომზადებისთვის, მადლობა იოიოსოს, რომელიც 6 წელია საქართველოსია და ხოჩაღია ძალიან, იმიტომ რომ ბედნიერებას უქმნის ადამიანებს, დიდებს და პატარებს. და რა თქმა უნდა, ვინ უნდა მოვიდეს, აბა? ხო მაგლა? ლოკომოკო! ლომი სტუდიაში! მაგარია, როგორ წაეხუტე. ლომო, ნახე როგორ უყარხარ ბავშვებს. ეს არის 5 წლის გეოგრაფი, კაცი. შაკო იმნაიშვილი.